ჩვენ გსურს ბავშვის მიერ აღსრულებული მარხვა არა იმის გამო, რომ მან რაღაც ჭამოს და რაღაც არ ჭამოს, არამედ იმის გამო, რომ მან მიიღო სარგებელი, ხო? და სარგებელს იღებს იმ შემთხვევაში, როდესაც მას უვითარდება, ასე ვთქვათ, ნებისყოფა და რელიგიური, ანუ ქრისტოცენტრული მსოფლმხედველობიდან გამომდინარე, ქრისტეს ხათრით, ანუ ქრისტეს სიყვარულით რაღაცაზე ამბობს უარს, თუნდაც ძალიან მცირედზე. აი ეს არის ბავშვის მარხვის არსი, შეიძლება ითქვას.